მნიშვნელოვანი და ვფიქრობ ძალიან ისეთი ეფექტური ვიდეოთი, რომელიც ენერგოეფექტურობას შეეხება. ხშირად არის ხოლმე ჩივილი მოსახლეობისგან, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად წელს არც თუ ისე მკაცრი ზამთარი ჰქონდა, თუმცა ეს არასახლოა ჩვენს კომუნალურ გადასახადებზე და უფრო კონკრეტულად კი ბუნებრივი აირის გადასახადებზე. ამის პასუხი ენერგო არც თუ ისე ენერგოეფექტური შენობებია, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ. ნახოთ სიუჟეტი ერთად. ავიღოთ სტანდარტული ზომის ბინა საქართველოში და ავიღოთ იმავე ფართობის ბინა იმავე კლიმატურ პირობებში ევროპაში. საქართველოში ამ ბინის გათბობა ორჯერ ძვირი გვიჩდება. მიზეზი ენერგოეფექტურობა. ენერგოეფექტურობა ეს არის ენერგიის როგორც რესურსის ოპტიმალური გამოყენება და მისი მაქსიმალურად შეზღუდვა სხვადასხვა სამრეწველო თუ საყოფაცხოვრებო პროცესებში, ოღონდ ისე, რომ ამით არ დაზიანდეს კომფორტის დონე, რომელიც იქნება. ანუ ჩვენ ენერგიის ეკონომიას ვაკეთებთ არა ჩვენი კომფორტის, არამედ იმ დანაკარგების შემცირების ხარჯზე, რომელიც შენობიდან გარეთ გაედინება. დანაკარგები კი ჩვენ რამდენჯერმე მეტი გვაქვს, ვიდრე ევროპის სხვა ქვეყნებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ სამხრეთის ქვეყანა, ხო, ისეთი კაცრი პირობები არ არის, რაც მაგალითად უკრაინაში, ან ბელორუსში, ან ნორვეგიაში. მაგრამ ჩვენთან კომფორტის შესაქმნელად უფრო მეტ ენერგიას მოვიხმართ და ამის გამომწვევი მიზეზი არის ჩვენი შენობების მდგომარეობა, ანუ ჩვენი შენობების ნიშანთვისებები, რომელიც მასში ენერგიმომხმარებას განსაზღვრავს. ძალიან უხეში მაგალითი. დაუთბუნებელი შენობა არის ბევრ ხრელებიანი ფინჯანი, რომელიდანაც წყალი, რომელიც ამ შემთხვევაში სითბოსთან უნდა დავაკავშიროთ, გაედინება. რაც მეტად ამოქოლავთ ამ ხრელებს, მით მეტი ენერგია დარჩება და ამიტომ მასში აღარ დამჭირდება წყლის, ანუ ენერგიის ჩამატება, რომ ის გარკვეულ დონეზე შევინარჩუნო, ხო? საბოლოო ჯამში ენერგოეფექტური ღონისძიებები არის ენერგიის უშედეგოდ დაკარგული რაოდენობის ჩაჭერა. სად რამდენი ენერგია იკარგება და შესაბამისად რამდენის დაზოგვაა შესაძლებელი, ეს ყველა შენობისთვის ინდივიდუალურია, თუმცა ზოგადი შედარებისთვის შეგვიძლია შენობები ისტორიულად დავაჯგუფოთ. ძალიან ძველი შენობები, რომელიც ძირითადად ისტორიული ძეგლებია, ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით უკეთესია, თუმცა ისე ვამბობ, შემინვის ნაწილი სუსტია იქ, მაგრამ ძირითადი კედლები იქ ფაქტიურად უფრო მეტი სრულყოფა ტექნიკურად შესაძლებელია, მაგრამ ეკონომიკურად რაციონალური აღარ არის, აზრს მოკლებულია. შემდეგ არის საბჭოთა პერიოდის დროინდელი შენობები, ეგრეთ წოდებული სტალინური შენობებს, რასაც ვერქვა. ისინიც საკმაოდ ხარისხიანია და იქაც დაზოგვის პოტენციალი ძალიან დიდი არ არის. და მერე მოდის პოსტსტალინური პერიოდის ეგრეთ წოდებული ხრუშოვკები და ან ჩეხური, მოსკოვის, ლვოვის, ლენინგრადის და ასე შემდეგ ტიპიური პროექტები, რომლებიც უკვე აუარესებს ენერგოეფექტურ ნიშანთვისებებს და სამწუხაროდ ამ პროცესების დასასრულში თუ დასაწყისში, საიდან შევხედავ, დგანან ახალაშენებული შენობები, რომლებიც კრიტიკას ვერ უძლებს ამ კუთხით. თუმცა შენობები, რომლებიც სავარაუდოდ 2020 წლიდან აშენდება, უკვე ენერგოეფექტურობის სავალდებულო მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. ამის ვალდებულება საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების შესაბამისად ევროპის ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანების შემდეგ აიღო. კანონპროექტი განსახილველად უკვე პარლამენტშია. ამ ვალდებულებების შესრულება არის გაწერილი და არის სხვადასხვა ეტაპებზე სხვადასხვანაირი, ანუ იწყება 2020 წლიდან და მთავრდება დაახლოებით 2028 წელს. საქართველო დაიყო სამ კლიმატურ ზონად, პირველ, მეორე და მესამე ზონა და ამ ზონებში სხვადასხვა მოთხოვნები არის დაწესებული. იქ არის განსაზღვრული მინიმალური მოთხოვნები შენობებისთვის, მათი ენერგოეფექტურობის ახასიათებლებისათვის და ასევე მაქსიმალური, ასე ვთქვათ, თითქმის ნული ენერგიის მოხმარების შენობებისთვის, რომელიც უნდა დაინერგოს წესით 2028 წელს. სავალდებულო მოთხოვნების ამოქმედების შემდეგ ამოქმედდება ენერგოეფექტურობის შკალაც და მომხმარებელ სრული ინფორმაცია ექნება მის მიერ შეძენილი ფართის ენერგეტიკულ თვისებებზე. ეკონომიკის სამინისტროს მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, ეს ცვლილებები უძრავი ქონების თვითღირებულებას სამ კლიმატურ ზონაში 5-დან 10%-მდე გააძვირებს.
ამონაგები აი დაახლოებით 7 წელიწადში. ანუ ეს გაძვირება, აი ამ 5-10%-ის გაძვირება 7 წელიწადში თავისთავად ამოიღებს და შემდეგ 7 წელს მერე შენობების საექსპლუატაციო ვადა არის 50-100 წელი, ხო? ანუ წარმოიდგინეთ 50-100 წელიწადში თქვენ ესე იგი 7 წელს უკვე 7 წელიწადში დაფარავთ იმას და შემდგომ არის სულ თავის ბოლომდე დანაზოგი. ენერგოეფექტური ღონისძიებების განხორციელების ვალდებულება არსებულ შენობებსაც შეეხება. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოხდება მათი რეკონსტრუქცია, რომლის საერთო მოცულობაც ნაგებობის მთლიანი ღირებულების 25%-ზე მეტია. სხვა ყველა შემთხვევაში შენობის ან კონკრეტული ბინის ენერგოეფექტურობის უზრუნველყოფა მოსახლეობის სურვილზეა დამოკიდებული. პროფესიონალური დათბუნება ამ შემთხვევაში დაახლოებით 50 ლარიდან 150 ლარამდე დაგიჭდება, თუმცა შეგიძლიათ ტრადიციულ მარტივ და იაპ მეთოდებსაც მიმართოთ. ჩვენი წინაპრები ძალიან კარგად იყენებდნენ ადგილობრივ ხელმისაწვდომ მასალებს ენერგოეფექტურობის მისაღწევად. ეს იყო მიწის ნაყარი, მიწის ფენას ხვენზე, რომელსაც პერიოდულად გადახალისება ჭირდებოდა. ხალიჩების რაოდენობა, რომელიც კედლებზე და იატაკებზე იყო, შესაძლოა ესთეტიკურთან ერთად დამათბუნებელი ფუნქციასაც ატარებდნენ. ძალიან ძველი და კარგად დაუწყებელი მეთოდი არის ფანჯრებში და კარებებში ღრეჩვეების ამოგმანვა, რომელსაც ადრე ყველა აკეთებდა და ეხლა აღარავინ აღარ აკეთებს. ანუ მარტივი იაფფასიანი ღორის შედარებით იაფფასიანი ღონისძიებებიც არის, რომელთაც შეიძლება ჩვეულებრივმა მოსახლემ გარკვეული ენერგოდანაზოგები მიიღოს გარდა ყოფაქცევითი ღონისძიებების. ახლა კი ჩვენ გასწავლეთ ძალიან მარტივ გზას, როგორ შეიძლება სხვენის დათბუნება, იმიტომ რომ სხვენი არის ხოლმე ერთ-ერთი ის ადგილი, საიდანაც სიცივე შემოდის ჩვენ სახლში. ამისთვის დაგვეხმარება კოტე. და კოტე, აბა გვითხარი, ახლა რას ვაკეთებთ? ვიყენებთ პლასტმასის ბოთლებს, ხო? რატომ? პლასტმასის ბოთლებს ვიყენებთ, იმიტომ რომ ჰაერი არის კარგი იზოლატორი. შესაბამისად პლასტმასის ცარიელი ბოთლები გვაძლევს საშუალებას, რომ შევავსოთ ამ ჰაერის პატარა მასებით, ასე თქვა, შევავსოთ ჩვენი ასე თქვა ტომარა და ამ ხრივაც კარგია, იმიტომ რომ მეორად გამოყენებას უძებნით პლასტმას და არ ვაფიქსირებთ გარემოს, ხო? რეალურად ესეც. კი ბატონო, გადაგდების მაგერად. კი, ვიყენებთ ჩვენთვის სასარგებლოდ. საიზოლაციო მასალად. ეს ყველაფერი თავსდება, ასე თქვა, ტომარაში, მჭიდროდ ყრით და პენოპლასტის ნაფხვენებით შეიძლება ნაწილ-ნაწილ ჩაიყაროს, რათა უფრო მჭიდროდ მოექცეს ეს ჩაღრილი ბოთლების მასა და შემდეგ ბოლოს მოეკრას თავი ბაწრით. ან თუნდაც სასურველია ამოიკეროს და შესაბამისად ვღებულობთ სავსე, ჰაერით სავსე ტომარას, რომელიც თავსდება სახურავში კოჭებს შორის. და რაც ქმნის უკვე საიზოლაციო. ანუ ესე ჩვენ ბევრი ტომარა უნდა გავაკეთოთ და ესე გვერდებს მივუდოთ, მთელი სხვენი უნდა დაიფაროს, ხო? კი. და აი რა მხელა შვებას მოგცემს, რეალურად ექნება რა? რეალურად რა თქმა უნდა, ეფექტი გაცილებით მეტი ექნება თბური, ვიდრე რა თქმა უნდა დანახარჯები და თითქმის ასე ვთქვათ, ნაკით საიზოლაციო მასალასთან შედარებით 50%-ით იგივე ეფექტს მოგცემს. მე რომ დააღნიშნოთ, რომ არის ხანძარ საშიშია, ხო, თქვენ თქვით და ეს სიფრთხილის ზომები როგორ შეიძლება დავითვალოთ? რა თქმა უნდა, უნდა იყოს დაცული სიფრთხილის ზომები, რომ გათვალისწინებული იყოს რა ტემპერატურა არის სახურავზე, რომ არ დაიწყოს ამანაალება და კიდე მინდა აი ეს ვანახოთ მაყურებელს, ესეც გამოიყენება საიზოლაციოდ, ხო? ყველა ოჯახი შეიძლება იყოს ნარჩენი. ესე შეგვიძლია ესე მივაწყოთ და იგივე პრინციპით უბრალოდ დავდოთ ხვენზე. თვითონ რელიეფი აქვს, თვითონ ამ უყავს ისეთი, რომ აქვს ჰაერის ფორები. ეს ცნობილია, რომ ხმის იზოლაციისთვის გამოიყენება ხოლმე, ხო? და ესე კი ძალიან კარგია თვოიზოლაციისთვის. უბრალოდ პირიქით არის ხოლმე, როდესაც თვოიზოლაციისთვის თუ კარგია, ხმისთვისაც კარგია. გასაგებია, ესეც ძალიან მარტივი საშუალება ყოველას შეუძლია, რომ გააკეთოს. კიდე თუ არის რამე, რაც შეიძლება, რომ აი ესე გამოვიყენოთ მარტივი დანახარჯების გარეშე და ეს ყველა საოჯახო მეურნეობაში ნარჩენი რაც არის და რაც არის ჰაერით გაჯერებული, მაგალითად ეს იქნება მატყლი, შეიძლება იყოს შალის ნაჭრის ნარჩენები ან ძველი ძაფების ნარჩენები, ყველაფერი შეიძლება ეს გამოიყენოს, მოთავსდეს დაუშვათ ან ტომარაში ან ისეთნაირად, რომ მაქსიმალურად იყოს ჰაერით გაჯერებული. დასამუშავდეს სიკური ნაკადები და შედეგს ვიგრძნობთ აუცილებლად. თავისთავად. რადიკალურად. და კიდევ რამდენიმე მარტივი რჩევა. შეარჩიეთ ენერგოეფექტური გამათბობელი.
მოახდინეთ კარფანჯის იზოლაცია, ჩრდილოეთის კედელი კი მაქსიმალურად დატვირთეთ ავეჯით. ოთახში სასურველი ტემპერატურის შენარჩუნებაში მუქი ფარდა, ხოლო იატაკის დათბუნებაში ხალიჩა დაგეხმარებათ. ასეთი მარტივი ხერხებით შეძლებთ, რომ გაუფრთხილდეთ გარემოს, მეორე მხრივ კი ნაკლები დანახარჯით მეტი კომფორტი მიიღოთ. მეგონი ძალიან სასარგებლო სიუჟეტი იყო, მადლობა ნინო იმნაიშვილს და საინტერესოა, რაც არსებობს უკვე არსებული შენობები გასაგებია მათი დათბუნების გზები და ენერგოეფექტურობის გაზრდის გზები შემოგთავაზეს, თუმცა სამომავლოდ ახალი შენობების ენერგოეფექტურობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ვალდებულებების გათვალისწინებით ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სტანდარტები შესაბამისად განხორციელდება. დარწმუნებული ვარ, ნინო გიპასუხებს შემდეგ 4 შაბათს ამ კითხვაზე. ახლა კი ძველი თბილისი და თბილისური